გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში შევადარებთ რავიოლის და ლაზანიას, რაც არის ორი სხვადასხვა პასტა და შეიძლება ითქვას, რომ სხვადასხვა სამყაროა, მაგრამ ორივე იგივე რესტორანი პასტალავის წედა მოდის და ამიტომ შედარებადი არის მაინც. მე მგონი იტალიიდან მოდის. ოფ, იტალიიდან კი არა. მაგრამ whatever. ესე იგი, ჩემი საყვარელი არის რავიოლი, ნიკას საყვარელი არის ლაზანია, რა თქმა უნდა, ანუ და დავტესტავთ ორივეს რა. მე მაინც ჩემი აზრით რავიოლი მომწონება, მაგრამ ნახოთ. მე და წვიმდა რომ ლაზანია ყველაზე გემრიელია და ამაში ყველა დამეთანხმებით კომენტარებში, მაგრამ მე ხათრით მაინც გავსინჯოთ ორივე. რავიოლი ჩემი აზრით ბურს არ აქვს გასინჯული. მეც არ მქონდა გასინჯული. რავიოლი მე ხო გამასინჯე და დიად ვერ მოვიხიბლე. მე მგონი ძალიან ცხელი იყო და ჯერ სხვანაირი დავაბოთ. რავიოლია, მე ყველიანი რავიოლი ვიცი. ყველი აქვს ამას წაშკრა. არა, შიგნით ხორცები აქვს. აა ისე რომ შეგახედოთ, აი რაღაც ესეთი ლაზანია და აი ესეთია რავიოლი. შიგნით არის. რავიოლის მთავარი დამახასიათებელი არის, რომ ეგეთი ფორმა აქვს, აი ანახე ერთი რომელიმე სრული რავიოლი, ამოწიე. მეც. ერთი წუთი და ახლა განახებთ რავიოლის ფორმას. ანუ ესე ოთხკუთხედებია და შიგნით რაღაც თევს რა. და რა ვინც არ იცით, პასტებს ზოგადად, ანუ ჩვენ რომ მაკარონებს ვეძახით, სინამდვილეში პასტები რაც თქვია, ბევრი სხვადასხვა ფორმა აქვს. სპაგეტია გრძელი ჯოხი როა, ფეტუჩინე კიდე გრძელი, ოღონდ ცოტა უფრო ბრტყელი როა. რავიოლი არის ესეთი ფორმა როცაა და ბოლონეზე არის უბრალოდ პოლონიური, როგორც ბოლონიაში როგორც წაკეთებდნენ ისეთი. მართლა ეგრე. ვიცი. ჭამთ ახლა. ეს ლაზანია, რომელიც მოგეხსენებათ ფაქტიურად აჩმა, ოღონდ ხორცით და ტომატის სოუსით. ვა. ცა, გავჭრათ ეს. დაიწყო ჭამა, არ მოვდები? ჭამთ რა. მოლოდეც. მე სხვანაირი რავიოლი მინდოდა, სადაც ყველი იქნებოდა შიგნით, მაგრამ მაინც უწუნებს რომ რომის რავიოლს არ დაემთხვა ქუთაისის რავიოლი. მაგრამ to be fair, რომის პიცას ჯობია ქართული პიცა. არ ვიცი რატომ, მაგრამ ფაქტია ეს. ვა, ყველი წერია შეგან. ხო. არ გასინჯე. ცხელია ჩემ. Alright. კაია. ძალიან გემრიელია. ძალიან კაია. მე რო გავაკეთე ლაზანია მაგაზე კაია. არა, შენ გაკეთებული ხომ უფრო კაია, მაგრამ ეს ძალიან კაია. კაი, გავცვალთ. არა. კაი. ხომ რომ არ ვცვლით. ან სხვა სხვა ნაჭრები უბრალოდ აქ რა. გამოჭრილია. ნაჭრებს ვიყოთ ეს სრულიად სუფთა ოპერაცია. ცოტა მიწებებული ეს ნაჭრები ერთმანეთზე. ხო, ცოტა უხერხული საჭმელია. ზოგადად ჩემი აზრით რავიოლი დიდად გადასარევი კერძი ვერ არის. თუმცა შანსს მივცემ ხო. ეს არის რავიოლი ბოლონეზე სტილში. და ამიტომ ანუ რაც ნიშნავს ეს რომ შიგ-თავსით აქვს ბოლონეზის სოუსი და ხორცი. და რავიოლის ფორმაა უბრალოდ მაკარონის. პასტას უბრალოდ. ვიტყოდი რომ საკმაოდ გემრიელია რეალურად. გასინჯე? კი. ამას კაი ყველი აქვს რა. მაგას კაი ყველი აქვს, მაგრამ ეს ბოლონეზეა. ამიტომ რავიოლი ბოლონეზე მაგ ლაზანიას ჯობია ჩემი აზრით. მართლა? სენსაცია. მე შეგმამართლე. მაგრამ არა იმიტომ რომ რავიოლი, არა იმიტომ რომ ბოლონეზეა. მე შეგმამოწონა ხში. ანუ თანხმდებით? ეს არ შეიძლება. შეიძლება. დავთანხმდით. კაი, გემოვნების ამბავია, მაგრამ შევთანხმდით. კაი. აბა კარგად.